ლოცვაც მინდა ზიარების წინ. უფალო იესო ქრისტე, ძეო ღვთისა, შემიწყალე მე, ცოდვილი. შენ ხედავ ყველაფერს, რაც ჩემი გულის სიღრმეშია დაფარული. შენ იცი ყველა ჩემი აზრი, ყველა ჩემი სურვილი, ყველა ჩემი დაცემა და ამბოხი. ჩემი სულის არც ერთი კუთხე არ არის დაფარული შენი ყოვლისმხედველი თვალისგან. ამიტომ, ამ მშვიდ და გადამწყვეტ საათში შენს წინაშე დგომისას, ვგრძნობ მთელ ჩემს სისუსტეს და ჩემი ცოდვების მთელ სიმძიმეს. უფალო, ვერ ვიტყვი, რომ სუფთა ვარ და ღირსი ვარ, რომ შენ ჩემში მიგიღო. ვიცი მრავალი სისუსტე საკუთარ თავში, ხშირად გაღიზიანებული ვარ, სხვების კრიტიკული, ზარმაცი ლოცვასა და კეთილ საქმეებში ვემორჩილები ცარიელ ფიქრებსა და ამაო საზრუნავს. შეურაცხყოფ ჩემს საყვარელ ადამიანებს უყურადღებო სიტყვებით და იშვიათად ვხარობ მათში ჭეშმარიტი სიყვარულით. გპირდები, რომ გავუმჯობესდები, მაგრამ ისევ ვარღვევ ჩემს დაპირებებს. მაპატიე, მოწყალე უფალო, ამ ყველაფრისთვის. მაპატიე ჩემი სიამაყე, ჩემი ამპარტავნება და ჩემი ურწმუნოება. მაპატიე ჩემი ცოდვები, როგორც ისინი, რაც მახსოვს, ასევე ისინი, რაც დამავიწყდა, მაგრამ რომლებსაც შენ უკეთ ხედავ ვიდრე მე. შენ თვითონ თქვი შენი უწმინდესი ბაგეებით, მკურნალი ჯანმრთელებს კი არა, ავადმყოფებს სჭირდებათ. ამიტომ მე შენთან მოვდივარ, როგორც ავადმყოფი საუკეთესო ექიმთან. მე მოვდივარ არა იმიტომ, რომ გამოჯანმრთელდი, არამედ იმიტომ, რომ შენს გარეშე თავს ცუდად ვგრძნობ. ჩემი სული იტანჯება და შენსკენ ისწრაფვის. შენ ხარ სიცოცხლის წყარო და შენს გარეშე ვარ როგორც გამხმარი ბალახი მინდორში, როგორც უსაჭო გემი ქარიშხლიან ზღვაში. წამს, უფალო და ვაღიარებ, რომ შენ ხარ ცოცხალი ღმერთის ჭეშმარიტი ძე, რომელიც მოვიდა სამყაროში ცოდვილთა გადასარჩენად, რომელთაგან მე პირველი ვარ. წამს, რომ წმინდა სასმისი შეიცავს არა მხოლოდ პურსა და ღვინოს, არამედ შენს უწმინდეს სხეულსა და შენს ძვირფას სისხლსაც. შენ აქ დგახარ, უხილავად, მაგრამ ჭეშმარიტად, რომ შეხვიდე ჩემს სხეულსა და სულში. უფალო, შედი ამ სახლში და განწმინდე იგი ყოველგვარი უწმინდურებისგან. ხელში ჩაიგდე ჩემი ცხოვრების სადავეები. შენი ზიარება იყოს არა ჩემი ცოდვების დაგმობა, არამედ ჩემი სუსტი ძალების მიტევება, განწმენდა და გაძლიერება. და აი ეს დამეხმაროს ცდუნებების წინააღმდეგობის გაწევაში, სხვების მიმართ უფრო შემწყნარებლური ვიყო, უფრო სუფთა გონება და უფრო ძლიერი რწმენა მქონდეს. მომეცი, უფალო, მშვიდობით მივიღო შენი წმინდა საიდუმლოებები, რათა ისინი სამუდამოდ გამაერთიანოს შენთან. რათა აღარ ვიცხოვრო მე, არამედ შენ იცხოვრო ჩემში. მომეცი შესაძლებლობა, ვიცხოვრო დღეს და მთელი ჩემი ცხოვრება შენი წმინდა ნებისამებრ. ხოლო როდესაც ჩემი უკანასკნელი საათი დადგება, მომეცი ამ წმინდა ნიჭით მარადიული სიცოცხლის მემკვიდრეობა და ვიყო იქ, სადაც შენ ხარ, ყველა წმინდანთან ერთად უკუნითი უკუნისამდე. ამინ.